ახალი მემარჯვენეების თავმჯდომარე მტახეთის რეგიონის 8 რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა თელოში საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად. ახლების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სახე ფიქრია ჩიხრაძე იბრძოლებს. გამყრელი წის განცხადებით მაჟორიტარი კანდიდატები შერჩევისას არცენტი ადგილობრივი პარტიის ხელმძღვანელებზე და მათ პროფესიონალიზმზე გაკეთდა. და ამან განაპირობა ის, რომ დღეს აქ შეგაწუხეთ იმისთვის, რომ წარმოგიდგინოთ ჩვენი კანდიდატები კახეთის რეგიონში. კახეთში მემარჯვენეები ყოველთვის ტრადიციულად ძალიან ძლიერად ვიყავით წარმოდგენილნი და ყოველთვის მიგვაჩნდა, რომ ეს არის ერთ-ერთი ის რეგიონი, სადაც ჩვენი საუკეთესო ძალებით უნდა ვიყოთ წარმოდგენილნი. 2008 წელს ვიყრიდი კენჩს თელავის რაიონში გაერთიანებული ოპოზიციის სახელით. ძალიან დიდი მხარდაჭერა მივიღე ძალიან მოკლე დროში, პრაქტიკულად ორკვირიანი საარჩევნო კამპანია იყო მაშინ. ახალი მემარჯვენეების ხრიდან ჩემთვის ნდობის გამოცხადება და ამ პარტიის სახელით მონაწილეობა ჩემს რაიონში ძალიან საპატიო და მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის, რადგან თითქმის დაარსების დღიდან მე ახალი მემარჯვენეების წევრი ვარ.